თითქმის 25 წელია, რაც კამელინის საწარმოში ფარმაცევტულ საქმიანობას ვხილმძღვანელობ. საწყის ეტაპზე დავარეგისტრირეთ პრეპარატების 3 ფორმა. რეგისტრაციის შემდგომ წარმომადგენელმა კომპანიამ არ შეწყვიტა მუშაობა ახალი ფორმების შემუშავებაზე, პრეპარატების კლინიკურ კვლევებზე და სტანდარტიზაციის მეთოდებზე. დღეისათვის ფარმაცევტული საწარმო კამელინი ამზადებს 5 ფორმის სახით, ხსნარების სახით ამპულებს და სპრეის, მყარი წამლის ფორმის სახით კაფსულებს, რბილი წამლის ფორმების სახით მალომებსა და სუპოზიტორიებს. ჩვენს მიერ აღნიშნული მიმართულებით ჩატარებულ შრომებზე 10-ზე მეტი სამეცნიერო კვლევაა გამოქვეყნებული სტატიების, პრეზენტაციებისა და მოხსენებების სახით. სხვადასხვა დაავადებების დროს კამელინის პერსპექტიულ გამოყენებაზე კვლევები ჩატარებულია ასევე საზღვარგარეთის სხვადასხვა კვლევით ცენტრებში. მაგალითად, კანადაში, კვებეკის მოლეკულური ბიოლოგიის უნივერსიტეტში კამელინის იმუნომამოდულირებელი მოქმედება იქნა შესწავლილი, კაუნასისში კამელინის მოქმედების შესწავლა განხორციელდა COVID-2-ზე, ბერნის უნივერსიტეტში კამელინის ანტიმიკრობიოლოგიური აქტივობის შესწავლა მოხდა, უკრაინაში კიევის ბიოთერაპიის ინსტიტუტში კამელინის გამოყენების პერსპექტივები ვირუსული ინფექციების დროს და კიდევ სხვა მრავალი კვლევები არის ჩატარებული საზღვარგარეთის კვლევით ინსტიტუტებში. რაც შეეხება კამელინის პრეპარატების სუბსტანციას, იგი წარმოადგენს თაფლის გადამუშავების პროდუქტს, რომელიც 80-ზე მეტ ნივთიერებას შეიცავს. კამელინის სუბსტანციის ქიმიური შემადგენლობიდან მე ძირითადად გამოვყოფდი ფარმაკოლოგიურად აქტიური ნივთიერებების 2 ჯგუფს. პოლიფურანების და პოლიფენოლების ჯგუფებს. პოლიფურანები ანტიმიკრობიული მოქმედების ნაერთებია, რომლებშიც ფურანის ბირთვი წარმოადგენს და განაპირობებს მათ ფარმაკოლოგიურ აქტივობას. მაგალითად, ყველასთვის ცნობილი ფურაცილინი, ნიტროფურალი წარმოადგენს ფურანის ბირთვის შემცველ ალდეჰიდური რადიკალით ანტიმიკრობული მოქმედების ერთ ნივთიერებას, რომელიც მიკროორგანიზმებისათვის წარმოადგენს ერთ ბარიერს. კამელინი კი მსგავსი სტრუქტურის ანტიმიკრობული მოქმედების რამოდენიმე ნივთიერებას შეიცავს, რაც შესაბამისად მიკროორგანიზმებისათვის უფრო მეტ ბარიერს წარმოადგენს. აღნიშნულიდან გამომდინარე, შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ კამელინის ზოგადი ანტიმიკრობული და ანტიბაქტერიული და ანტივირუსული მოქმედება გამოხატული იქნება უფრო მკვეთრად, ვიდრე ერთკომპონენტიანი პრეპარატების შემთხვევაში. პოლიფენოლების მეორე ჯგუფი ფარმაკოლოგიურად აქტიური ნივთიერებებისა, ასევე ფართო სპექტრით არის წარმოდგენილი კამელინის სუბსტანციაში. პოლიფენოლები გამოირჩევიან ანტიოქსიდანტური მოქმედებით და უჯრედის იმუნურ სისტემაზე დადებითი მამოდულირებელი მოქმედებით. ანტიოქსიდანტები ნივთიერებებია, რომლებიც თრგუნავენ, აფერხებენ ან ანელებენ დაჟანგვის პროცესებს. ადამიანისა და ცხოველების ორგანიზმში ყველა ქსოვილისა და უჯრედის აუცილებელი კომპონენტებია, რომლებიც იცავენ ბიოლოგიურ სუბსტანციებს დაჟანგვისაგან. ისინი ასევე თრგუნავენ კანცეროგენების მეტაბოლიზმს და ამოხრუჭებენ სიმსივნეების ინდუქციას. ანალოგიური დასკვნის გაკეთება შეიძლება ამ შემთხვევაშიც. კამელინი შეიცავს ფენოლური ნაერთების ფართო სპექტრს და შესაბამისად მისი იმუნომამოდულირებელი მოქმედება უპირატესად იქნება გამოხატული ერთკომპონენტიან იმუნომოდულატორებთან შედარებით. ჩვენ დღესაც აქტიურად ვაგრძელებთ კვლევებს ახალი ფორმების შემუშავებაზე, მიმდინარეობს დაკვირვებები შენახვის სტაბილურობაზე და ანალიზის მეთოდების სრულყოფაზე სიროფის და ლიმენტის ფორმებზე.